გეიმინგისთვის ახალ აქსესუარებს ეძებ? დარწმუნებული ვარ Razer-ი დაგაინტერესებს. აქ მაქვს Razer-ის მაუსი Cobra Pro, კლავიატურა Black Widow V4 Pro და ჰედსეტი Kraken V4. ვისაუბროთ და ვნახოთ, რა უნარები შეგემატებათ ამ სამით. ოკეი, დავიწყოთ გეიმინგ ჰედსეტით. მოყვება Type-C დონგლი ვაიღლის კავშირისთვის, USB-A ადაპტერი და დამტენი კაბელი, რომლითაც ასევე გამოიყენებთ ჰედსეტს. გაუმჯობესებულია აწყობის ხარისხი, ბალიშები კი საკმაოდ რბილია და განათებებიც გვაქვს ყურებზე, რა თქმა უნდა. მიკროფონი მთლიანად შეგიძლიათ ჰედსეტის კორპუსში შეწიოთ, რაც კომპაქტურს ხდის ჰედსეტს. მაუსების მაუსი გეიმინგისთვის ვითომ. ყოველში შევხვდებით Type-C კაბელს, დონგლსა და ადაპტერს. თითქმის 77 გრამია ეს მაუსი და არის კომპაქტური და სიმეტრიული, რაც მოსახერხებელია მათთვის, ვინც თითის ბალიშებს იყენებს მაუსის გამოყენებისას. აი ასე. განათებები გვაქვს ქვედა ნაწილში, ლოგოსა და სქროლზე, რაც ძალიან მელამაზება მე პირადად. და გეიმინგ კლავიატურის დროც მოვიდა. Black Widow V4 Pro, რა თქმა უნდა, მექანიკური კლავიატურა, RGB განათებებით და მაჯის დასადები ბალიშთაც კი, რომელიც მთლიანი კლავიატურის სიგრძისაა და შეგვიძლია მოხსნათ. ყუთში შევხვდებით Type-C კაბელებს. ალუმინის ზედა პანელი აქვს კლავიატურას, რაც პრემიუმ შეგრძნებას ტოვებს. განათებები კი არა მარტო კლავიატურაზე, არამედ სამივე გვერდსა და მაჯის ბალიშთაც კი აქვს. Razer-ის ჰედსეტი Kraken V4X, მაუსი Cobra Pro და კლავიატურა Black Widow V4 Pro Zoomer-ის საიტსა და ფილიალებში შეგიძლიათ ნახოთ. გამოიწერეთ Zoomer-ის არხი, მე კი შემდეგ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის!